მოგესალმებით. დღეს ორ შაბათია და მე გადავწყვიტე რომ ყავა მივირთვა არაჩვეულებრივ გოგონებთან ერთად. ნინი და ნანუკა გოგიჩაიშვილები არიან დღეს ჩვენი რუბრიკის მასპინძლები. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგესალმებით. რომ საბოლოოდ ყავა ჩვენთან ერთად მივირთვით. საბოლოოდ, იმიტომ რომ ნინი არისო თბილისში დიდი ხნის განმავლობაში და მოგვიყევი დუბაის ამბები. სიახლეები გაქვს როგორც ვიცი? კი, ბევრი სიახლე მაქვს, თუმცა ეს ხშირად არ ვარცხლებდი ხოლმე სიტუაციის გამო უკრაინაში, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები, ნაწილი ჩემი კოლეგების კვლავ უკრაინაში არიან, თუმცა რა თქმა უნდა შემართებით არიან და აქედან მოვიკითხავ, იმიტომ რომ ძალიან უყვარს საქართველო და ხედავენ რა საკეთებს ჩვენი ქვეყანა მათთვის. დუბაიში გარდა ჩემი გადაცემისა, გუთხრათ მაყურებელთან რა გადაცემა? კი, ჩემი გადაცემა პირველი სეზონი ნინის დღიური, ანუ ქართულად ესე იქნება. სეზონი მივუძღვენი დუბაის, თუმცა მეორე სეზონის გადაღებები მალე დაიწყება, დოჰაში მივფრინავ და იქ მექნება, ანუ სავარაუდოდ ჩემი მეორე სეზონი უკვე გადაინაცვლეს. მეორე სიახლე ის არის, რომ ძალიან დიდხანს ხوار საუბრობ, ნანუკაზე ხوار გადავიდეთ. პირიქით რაჯობია, ბევრი სიახლე გაქვს და მოყარია რომ ცოტა მოკლეს მოყვები. მეორე სიახლე ლიბიას ეხება, დოკუმენტურ ვრცელ მეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმს ვიღებ ლიბიაში. ეს არის და კიდევ მესამე ის არის, რომ დუბაში ასევე ფრილანსერად მუშაობ. იყარია თქვენი წარმატება. დიდი მადლობა. ნანუკა, აი როცა შორშორს ხართ ერთმანეთისგან, ყველაზე მეტად რა არის ის, რაც გენატრებათ ხოლმე? ნინის ენერგეტიკა მაკლია ხოლმე, იმიტომ რომ მართლა ჩემი ტყუპის ძალი მგონია ხოლმე და ერთად რაღაც უფრო მეტად ძლიერები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ დისტანცია დიდად არაფერს ცვლის, ის ბმა ერთმანეთთან არ ქრება, მაგრამ ნინის ენერგეტიკა, აი რომ მოვა ხოლმე ქარიშხალი, ის გურულის სწრაფი ქალბატონივით, რომ დაიწყოს ხოლმე და აღარ ჩერდება ხოლმე, აი ეს მაკლია. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს ბმა, რომელიც უხილავი არის ყველაფერს, ყველანაირ ტერიტორიას, ასე თქვა, აკროფს ჩვენ შორის. აი ხშირად მეფიქრება ხოლმე და ნუ ვისამ და დავსვა ესეთი შეკითხვა თუ არა თქვენთან. აი თქვენი აზრით, რატომ ისწრაფვის ადამიანი ძალიან სილამაზისკენ და რა შეიძლება რომ სილამაზე მოუტანოს მას ცხოვრებაში? აი თქვენთვის რა მოუტანია ცხოვრებაში სილამაზე? ისე რა, ბევრჯერ უთქვამთ რომ როცა უკვე გაგიცნობენ, იქნება ეს საქმეში თუ მეგობრობაში, აი შემდეგ უთქვამთ რომ აი ბონუსია თქვენი გარეგნობაც. პირველი მაგალითად მე თვალში მცემს ადამიანის ერუდირებულობა, აღზდა, რაღაცა როგორ ენდობ იმას და ეს ყველაფერი მართლაც როგორც ჩვენთვის ვთქვამთ ყოველ შემთხვევაში, რომ ეს თქვენი სილამაზე და უკვე დამატებითი პლუსი არის. ყველა არის ლამაზი, მთავარია შენ გჯეროდეს შენი სილამაზის. მართლაც მეორე ხარისხოვანია, იმიტომ რომ მთავარი არის ურთიერთობა და ადამიანი რამდენად სანდო არის. ჩემთვის ეს არის მთავარი. რა არის ის თვისებები, რომელსაც აი ერთი ვთქვათ, ერთმანეთისგან იჩუქებთ? ნანუკასგან რასაც ვიჩუქებდი, ის არის, რომ მართლა უზადოდ უზომოდ კეთილი ადამიანია, რომელშიც არ არსებობს 1% შურის ნატამალი. აი ხო ამბობენ, რომ აი შურს, მაგრამ თეთრი შურით. ჩემთვის შური არის შური, არ არსებობს თეთრი შავი, რაც არის ცუდი, რაც გჭამს შინაგანად. და ნანუკასგან რასაც ვიჩუქებდი არის ეს, იმიტომ რომ აი მართლა კეთილი ადამიანი არის, რომელსაც არანაირი არასდროს არავისი არ შეშურები, რაც გვგონია რომ ძალიან დიდი თვისებაა. აჰა, და ნანუკა ნინისგან? მე ნინის და გავაბედნიერებ და ვეტყვი რომ ამის ჩუქება არ ჭირდება, რადგან თავადაც ასეთი არის. ნინისგან ვიჩუქებდი ალბათ იმას, რომ ძალიან შრომის მოყვარეა. სულ მახსენდება ისტორია, ნინი ძალიან პატარა იყო, არის რომ მოკლაში იქნებოდა, როდესაც ეს გერმანული ძალიან ესე დიდი და სერიოზული გამოცდა ჩააბარა და გავიდა პირველ ადგილზე. და სახლში მარტო იმიტომ გაიგეს, რომ სკოლიდან დაურეკეს, რომ აი გილოცავთ, აი ეს გამოცდა ჩააბარა და ბავში მიემგზავრება გერმანიაში და ხალხი არავინ არაფერი არ იცის სახლში. ყველაფერი თავისით გააკეთა და ხშირად ქონია ესეთ რაღაც, მაგრამ ამას იმიტომ გამოყოფ ხოლმე გერმანულზე, რომ ძალიან პატარა იყო ეს რომ გააკეთა და აი მაინც პირველი ის რომ აი თვითონ დაისახა მიზნად, გააკეთა, წავიდა, ისწავლა, ჩამოვიდა, ეს იყო რაღაცა პირველი ესეთი ნაბიჯი, რამაც დაგვანახა აი როგორი სერიოზული ადამიანია და აი მომწონს ეს თვისებები მასში. მამაზე ვისაუბროთ? ჩვენ გავაუბაროთ ხოლმე. იმიტომ რომ ანუ იმსახურებს რომ ვისაუბროთ, ძალიან ბევრი ვიმუშავე საკუთარ თავზე, რომ რაღაცნაირად შევძლო და ვისაუბრო, იმიტომ რომ ეს ადამიანი იმსახურებს, რომ მისმა შვილებმა მასზე ისაუბრონ.
მართლა საოცრება არის რამდენი ადამიანთან ქონდა შეხება და თან ჩემთვის რაც არის განსაკუთრებული რომ ყველა ადამიანი ყველას აქვს რაღაც პატარა ისტორია მასთან მიუხედავად იმისა რომ ამდენი ადამიანი აღზარდა ამდენად აი რაღაცნაირად როგორ არ ხერხებდა რომ ყველასთვის რაღაც პატარა ისტორია დაეტოვებინა რომელსაც დღეს გვიზიარებენ აი უნიკალურია ეს აბსოლუტურად იმიტომ რომ ბავშვობაში როცა ვიზდებოდით ხო აი სულ ყოველთვის ბავშვებთან იყო სადაც მივდიოდით მართ არ სადავიყავდა ყოველთვის მამა და 20-25 ბავშვი. ოღონდ მართლა ესე იყო მშობლები. თან განსაკუთრებით იმ პერიოდში როცა ჩვენ პატარები ვიყავით, მაშინ კარუსელიც გადიოდა და ნუ ასე ვთქვათ, აი აბსოლუტურად ყველა გიждდებოდა გოგიჩაზე. ჩემ სოციალურ ქსელში მამას სურათს რო დავდებ, იმდენი ისტორია მოდის, ხომ იმდენი შეიძლება გავაზიარო ყოველს, მაგრამ კი როგორ არა ეს ხო ჩვენი გოგიჩაზე. აი ყველა ადამიანს რატომღაც აქვს მართლაც ერთნაირი ემოცია ამ ადამიანთან, რომ და რაღაც პატარა ისტორია და ყველა აყოლებს რაღაც ისტორიას და სუბეუბნები ხოლმე ამ ადამიანებს, რომ უღრმესი მადლობა, იმიტომ რომ ყოველ წამს ესე მამას კიდევ უფრო მაახლოვებენ, მამასთან კიდევ უფრო მიცოცხლებენ ჩემს პატარა სიკეთის ვარცხლას, ესე რა ვთქვა და ახლახანს იყო გოგიჩას დაბადების დღე, ხო? კი, რამდენიმე დღეში და მე მგონი ასეთ დღეებში უფრო მეტად მოდის რაღაც ემოციები, უფრო მეტად გახსენდებათ ისტორიები. იცი, ანუ ყოველ დღე აბსოლუტურად ერთდაიგივე არის. აი დაბადების სხვათა შორის დედაც ამბობდა რომ რაღაცა ისეთი აი ვერ ვიგებ როგორი გრძნობა მაქოდა მეც, მაგრამ უფრო მაინც ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ დღე არის როცა დაიბადა ადამიანი, რომელსაც გვაჩუკა უსაზღვრო სიყვარული, დატოვა უამრავი რამ. ანუ ყოველ დღე ერთნაირია, ყოველ დღე ერთნაირად ბძიმეა. არ აქვს მნიშვნელობა მაგას. ხო. მე მგონია რომ აუცილებლად იქნებოდა რჩევა რომელიც მოგცეთ და დაგამახსოვდათ ძალიან კაფიოდ. პირველ რიგში სულ მახსოვს რაც არ უნდა ყოფილიყო როგორი გადაღება გამოცდა თუ აი რამე მნიშვნელოვანი იყო ჩვენს ცხოვრებაში სულ мама იყო ვისაც პირველი უზიარებდით იმიტომ რომ мама იყო ჩვენი აი პირველი ადამიანი აი ვიც ყველაფერში ხელს გვიწყობდა ეს ადამიანი ნუ გამოცდა იქნებოდა გამოცდაში მოგამზადდებდა რაღაც სატელევიზიო თემა იქნებოდა იქ მაგრამ ყველაფერს მოყვებოდა ის რომ ადამიანი უნდა იყოს ნამდვილი, იმიტომ რომ ყველა ადამიანს ეტყობა მის უკან რა ჩანაფიქრია. ყოველთვის შენიყავი ღია, შენიყავი კეთილი და ის ყოველფერი შენამდე მოვა. რატომღაც მამას თუ აი ასეთ რაღაცებს გვასწავლდა, რომ როგორ უნდა იყოს ადამიანი, ადამიანი როგორ დარჩე, სულ ქონდა მამას გართულა სიკეთეზე, რომ აი ყოველთვის კი და მე ყველაზე მეტად რაც მახსოვს ეგ არის, რომ აი არ არსებობს ეგეთ რაღაც როგორ უნდა დაიჯეროს ადამიანმა, რომ არავისე არასდროს ცუდი არ უთქვამს. ყოველთვის მაგას ამბობდა, რომ აბსოლუტურად ნებისმიერ მე ადამიანის მიმართ უნდა იყო კეთილი, იმიტომ რომ არიცი არიცი ვის რო ბრძოლა აქვს საკუთარ თავთან, არიცი იმის ცხოვრებაში რა ხდება, აი დღეს შეიძლება ვიღა შენ ცუდად მოგექცა, მაგრამ არიცი რის გამო მოგექცა ცუდად, იმიტომ რომ შენ არიცი შეიძლება იმას შენზე 10-ჯერ უფრო მეტად უჭირს და შენ თუ მის მიმართ იქნები კეთილი, დაეხმარები რომ გზას არაცდეს და ისიც იმანაც დაინახოს რომ აი ნახე სამყარო ჩემს მიმართ კეთილი ადამიანები კარგად მექცევიან და არ გავბოროტდა და ეს სიბოროტე მაშინ არ იყოს და ეს დამოკიდებულება ადამიანების ცხოველების მცენარეების მიმართ ყოველთვის მახსოვს. მამა ხუმრობით რაღაც შაქარი იყო დაყრილი და რაღაც ჭიანჭველა გაჩნდა ხაში. ეს არც არ დაიჯერებს. გადავატანილეო ჭიანჭველას შაქარი ერთი ადგილი და მეორესო და ესეთი ისტორიები რამდენიმე. რაღაც ახალი თხილი ჩამოგვიდა ეს სამეგრელოდან და რაღაც პატარა თხილში ხო არის მაგალითად მატლი. ნუ ვიღაც ის არის სასაცილო, მაგრამ უკეთეს ხიდინათი ამ და მამამ სახლი. ნუ იმას აგდებდა ისე რომ იმას არაფერი არ მოსწონდა. ნუ არ ვიცი ესეთი გადავასახლეთ ქვემოთ და აი ყველაფერი ჩვენ სახლში იყო. ცოცხალი აბსოლუტურად ეს იქნებოდა უსულო საგანი თუ სულიერი. ძალიან დიდი მადლობა, რა ვიცი, რა ვთქვა, ესეთი გულწრფელები რომ ეყავით ჩვენთან და ჩვენს მაყურებლებთან. გისურვებთ რომ აი ეს მოგონება რაც არის ხო აი სულ გაგრძელდეს, დარჩეს მარტო თქვენთან კი არა, ყველასთან. ჩვენ მეგონი ასეც არის. ჩვენ და ასეც იქნება ყოველთვის. მაგიტო გვყავს მამაზე საუბარი, რომ იქ კიდევ უფრო ბევრი ისტორია ახსენდება ხალხს და დაგვიზიარებთ ხოლმე ჩვენ ამით ცოცხალ ხოთ და ამით გვიხარია ყოველ დღე. დიდი მადლობა ნინია აი საუბრისთვის. მოსი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ ყველაფერში, რაც დამოწყებული გაქვთ და რაც შემდეგ გაქვთ კიდევ ნაკლებად. მადლობა. მე მომდევნო კვირამდე დაგემშვიდობებით ნახვამდის.